Bolos ata gesiz ma shegizle ro momiqo e bolos adame sizmrada ai dame sizmra ro chemi ojaghi tsarebi iqven ujasebi da tavs dame sxde da me gadavarchine chemi dazma da shen mogde ara gadarchi da dazse rogor gadarchine ai ra ekshen iqo shegizle ro gitna ra iqo da amerikashi iqo amerikashi iqavi da ra teboda talakhshi midiot peti ara perian maqos talakh shera da gesiz da bolos albat tven მე დაგესიზმე? არა, თქვენ თქვენ რა დაგესიზმე? აა მე რა დამესიზმე რა? არა, მე მეკითხები თქვენ რა? აა ბოლოს ალბათ რა პარაშუტით ხდებოდი სამალიო თვითონ არა. მოკლედ მეძინა ვითო და შემოვიდა მამიდა ჩემი უჟასი. ხადამ დავარტყი და დაეცა. მეორე ოთახში სადა მეორე ოთახში გამოვედი, შემოვიდა ბებია ჩემ. მე დამესვისა რომ ვითომ კრიშტიანო რონალდო იყო ჩემთან სახლში სტუმრად და და რა შეგოდა? არაფერს ის ხელი მომეწერა გუძე. მაგარი ხალი ალბათ. მაგარი ხალი დაგესის რა? და რა რა ხდებოდა? აუ ეხუტებოდი ხალხს. სექსი ქონდა? შეიძლება ითქვას. დეიდა ჩემ დამესვის რა რაღაც ორსულად იყოთ რაღაც ეგ. კაიპონში ვიყავი ახლა გოგოსთან რესტორანში და რაღაც ეგეთი თემა და ერე უცბა ნიანგი გაიჩდა, არ ვიცი საიდან მოვიდა და ჭამა დამიწყო რა. შე შემოვიდა ბებია ჩემ. ის ის უშასე? კი, ისეც იმასაც დავარტყი რა. და მე მესამე ოთახში გავედი, რა ჩემი ძმა გამომიყვანა. მე ვნახე რომ კლასელის ქორწილში ვიყავი, ოღონ ძალიან მოხუც გაყვაცოლა და რატო დამეცის რა არ ვიცი. ჩემი ძმა კაცი იყო რა. ნოდა რა მოვიკითხოთ უნახავს ალბათ. და იძახდა ეს ბაზა ბოსო. ხო, ეს ბაზა ბოსო. ბოსო. ჟავეთყება. ჟავეთყება დაგესის რა? ჩემი ერთ-ერთი თანაკლასელი მესმა, რომელიც ხელს როგორც ლეკვი ისე ლოკავდა რა, ჩემ ხელს და რაღაც აზრობას ისმა რა იყო. არღირს მოყოლა რა. მე მამაჩემი შემოვიდა და იმას მივხვდი რომ ვეღარ მოვერეოდი და კარები ჩავკეთე. და გამეღვიძე. ბოლოს ის საქართველოს გამთლიანდა. ეგ დაგესის რა?